ჯებ ბუშმა ორშაბათ საკუთარი თავი პრეზიდენტობის კანდიდატად დაასახელა. პოდიუმზე ასვლამდეც კი მისი საარჩევნო კამპანია სხვა კანდიდატებისგან განსხვავებული ჩანდა. ბუში სხვა რესპუბლიკელი კანდიდატებისგან საკუთარი თავის დისტანცირებას ცდილობს. კუბელი იმიგრანტების ოჯახმა ესპანური სიმღერების შეასრულა. ასევე იყო ესპანური შეზახილები. ნებამიბოძეთ, წარმოგიდგინოთ ამერიკის შემდეგი პრეზიდენტი ჯებ ბუში. ჯებ ბუში ფლორიდის გუბერნატორი 7 წლის განმავლობაში იყო. ამ დროის მანძილზე მან წარმატებით განახორციელა სასკოლო ვაუჩერების, ჩარტერული სკოლებისა და გადასახადების შემცირების პროგრამები. ასევე დააწინაურა შტატის ეკონომიკა. პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში ის ამერიკელებს პირობას აძლევს. ეკონომიკის 4%-იანი ზრდა და 19 მილიონი ახალი სამუშაო ადგილი. ბუშს გვარი საარჩევნო კამპანიისთვის საჭირო თანხების მოძიებაში დაეხმარება. მისი მამა ჯორჯ ბუში უფროსი და მისი ძმაც ჯორჯ ბუში უმცროსი ამერიკის პრეზიდენტები იყვნენ. ზოგიერთი ანალიტიკოსი აცხადებს, რომ ჯებს გვარმა შეიძლება უფრო მეტი ზიანი მოუტანოს, ვიდრე დახმარება. რესპუბლიკელი სტრატეგი ფორდო კონელი ამბობს, ჯებ ბუში ჭირდება გახდეს უბრალოდ ჯები და არა მესამე ბუში. სიტყვით გამოსვლისას პრეზიდენტობის კანდიდატმა ინგლისურთან ერთად ესპანურადაც მიმართა მხარდამჭერებს. ბუშის თქმით, მისი კამპანია ემიგრანტებს ახალ შესაძლებლობებს მისცემს. შეხვედრის ერთ-ერთმა მონაწილემ მას საემიგრაციო თემაზე შეკითხვა დაუსვა, რომელზეც ბუშმა პასუხი დაუფიქრებლად გასცა და ამავე დროს პრეზიდენტი ობამა გააკრიტიკა. ამერიკის მომდევნო პრეზიდენტის საემიგრაციო კანონს მიიღებს. საკითხს ერთხელდა სამუდამოდ გადაჭრის და მხოლოდ საპრეზიდენტო ბრძანებით არ დაკმაყოფილდება. მიუხედავად იმისა, რომ ბუში კონსერვატორია, ის საემიგრაციო რეფორმას და საერთო სასწავლო პროგრამის შემუშავებას უჭერს მხარს. ჯონ ფორტიერი ორპარტიული პოლიტიკური ცენტრიდან ამბობს, ჯებ ბუშს იმის ახსნა დასჭირდება, თუ რატომ უჭერს მხარს ამ პროექტებს, ისევე როგორც ჰილარი კლინტონმა უნდა ახსნას, თუ რატომ არ ჰყავს დემოკრატიულ პარტიას ახალი სახე. ჰილარი კლინტონის მეუღლე, ბილ კლინტონი, ამერიკის პრეზიდენტი ორი ვადით იყო. პრეზიდენტობის სხვა კანდიდატები, სავარაუდოდ ბუშისა და კლინტონის წინააღმდეგ, პრეზიდენტის პოსტთან მათ წარსულ კავშირებს გამოიყენებენ და იტყვიან, რომ ამერიკას არ სჭირდება საპრეზიდენტო დინასტიები, მეორე კლინტონი ან მესამე ბუში. დიამელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.